სოფელი დულუზაურები, არხალის ციხე კომპლექსის ნაშთი. ნახეთ ლამაზია. მე-10 საუკუნისებულია დაახლოებით. ნუ, მე-10 საუკუნიდან მოიხსენიება. და დღეს ჩვენ მას გავადროშიანებთ. აქ დროშა არ არის, ძალიან შორი გაჩეს. ხეობას უყურებს პირდაპირ. ისეთი ადგილი შეურჩევიათ ჩვენს წინაპრებს, რომ მტერი ვერ გაექცეოდა ამ ადგილს. ეს ფშავში გადასასვლელი ადგილია. ეს ეკლესიის ნაშთებია. გუმბათოვანი. ძალიან ლამაზად გაკეთებული ყოფილა თლილი ქვით. ალბათ მოხატულიც იქნებოდა. მაღალი გალავანი ქონია. ზოგან შემორჩენილია 3 მეტრზე მეტი სიმაღლის არის. აქ ბატონიც დგარა, ჯარი ყოფილა. ბარიდან მოსულ მტერს ესენი დაუხვდებოდნენ და მთაში არ გაუშვებდნენ. ჩრდილოეთიდან გადმოსულს ტრადიციულად რომ მტრები ყავს და არა მეგობრები და ძმები, ესენი აკავებდნენ. აქ აკავებდნენ. და მოკლედ დიდ მადლს აკეთებდა ეს ადგილი. მიტოვებულია. ეს რომ იყოს იტალიაში ან გერმანიაში, იზაზე ნაკლები მნიშვნელობა არ ექნებოდა ალბათ. ნახეთ როგორია. წესი ჩაფლულია, ხედები ფანტასტიკურია. უბრალოდ რომ გაგახედათ ციხე კოშკიდან როგორია სათვალთვალოდან, სადაც მეციხოვნეები ცხოვრობდნენ, სადაც უხაროდათ, წმინდად და წკიოდათ. ეხლა მიტოვებულია. მიწა და ჟანგმა ჭამა.